საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსულტანტ პიკის საათს სტუდიაშია დავით პაიჭაძე. ჩვენ დღეს ველაპარაკებთ საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებზე, რომელიც ეროვნულ-დემოკრატიულმა ინსტიტუტმა გამოაქვეყნა გუშინ და გამოაქვეყნებს ხვალ იქნება პოლიტიკური ნაწილი, გუშინ იყო განწყობები. ჩვენი სტუმარია ლორა ტორნტონი, ის წარმოადგენს ეროვნულ-დემოკრატიულ ინსტიტუტს შეერთებულ შტატებისას საქართველოში. გამარჯობა, მადლობთ რომ ჩვენთან ხართ. Hi, happy to be here. გამარჯობათ. პიკის საათი. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17 საათსა და 5 წუთზე. ტალღაზე FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი, ჩვენი ნომრები დასაწყისში 2409292 რადიო 1.G, ჩვენი მისამართი ინტერნეტში, ხოლო FM 102.4 ჩვენი ტალღა რადიო მიმღებში. FM დიაპაზონზე. როგორც გითხარით, ჩვენ ვლაპარაკობთ ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის გამოკითხვებზე, რომელსაც ეს წელიწადში 64-ჯერ ატარებს, თუ არ ვთქვი 4-ჯერ და როგორც წესი, არჩევნებამდე, თუ კი საარჩევნო წელს ხდება, გამოკითხვა არჩევნებამდე რამდენიმე ხნით ადრე ის წყვეტს კვლევის შედეგების გამოქვეყნებას. ამიტომაც კვლევა, რომელსაც ჩვენ დღეს მიმოვიხილავთ, გახლავთ უკანასკნელი კვლევა მოსალოდნელი საპარლამენტო არჩევნების წინ. მომდევნო ალბათ გამოქვეყნდება მხოლოდ არჩევნების შემდეგ. არჩევნების უშუალო სიახლოვეს ასეთი კვლევები შეიძლება ტარდება, მაგრამ ყოველ შედეგები არ ქვეყნდება და მოქალაქეებს ამ შედეგებს არ აცნობენ. ასე რომ ჩვენ გვაქვს დღეს კვლევა 2 თვით ადრე და ახლობთ 2 თვით ადრე არჩევნებამდე. ველი რა თქმა უნდა ცოტა უფრო ადრე იყო, ჩავთვალოთ რომ 2 თვე ნახევარით 3 თვით ადრეა საველე სამუშაოები ჩატარებული. და პოლიტიკურ ნაწილზე ვერ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ ხვალ გამოქვეყნდება შედეგები, ხოლო საზოგადოების განწყობას შევეხოთ სიამოვნებით. მინდა ამ კითხვით დავიწყო, ყოველთვის კვლევას ადარებენ ხოლმე წინა კვლევების შედეგებს, ან უახლოესი წინა კვლევის შედეგს. შესაბამისად, საინტერესო იქნებოდა განგვეხილა ის არსებითი ან უბრალოდ შესამჩნევი ცვლილებები, რაც აქამდელ წინა კვლევასთან შედარებით, წინა კვლევის შედეგებთან შედარებით შეიმჩნევა ამ კვლევაში. So is that the question? Yes, there were some differences between the poll that we just conducted and the March poll. I wouldn't categorize them as extremely significant, but there were slight changes, particularly with regard to how people view their well-being, view the direction of the country, and think about the way the current government is making or not making changes that matter to them. And we've seen slightly more positive outlook on that. However, I would add that if you're looking at one of the things we did in this poll in the presentation is to really try to view things through the eyes of the undecided citizens. And you can see that they are, on every count, less positive than their decided counterparts. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიახ, ნამდვილად საინტერესო არის წინა კვლევას თუ შევადარებთ ჩვენს ამჟამინდელ მონაცემებს. ერთი რაც შეინიშნება, შეიძლება არ იყოს ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი და საგრძნობი ცვლილება, თუმცა მაინც შეინიშნება ის, რომ ცოტა უფრო პოზიტიურისკენ არის შეცვლილი შეფასებები სხვადასხვა ინდიკატორების, მაგალითად, პასუხები კითხვაზე ახორციელებს თუ არ არსებული ხელისუფლება თქვენთვის მნიშვნელოვან ცვლილებებს, პასუხები ამ კითხვაზე ოდნავ უფრო დადებითისკენ არის შეცვლილი გაზრდილი დადებით მაჩვენებელი მართან შედარებით. ასევე უფრო პოზიტიური ტრენდი არის. ნახევარზე მეტი მაინც მიიჩნევს, რომ ოდნავ მეტი რომ ჩემთვის მნიშვნელოვან მოცულებებს ხელისუფლება არ ახორციელებს. კი, ანუ ეს მონაცემი არ შეცვლა, მაშინ როცა პოზიტიური ცოტა გაიზარდა. ასევე როგორ აფასებს საკუთარი ოჯახების მდგომარეობას და მის ქალაქსა და სოფელში არსებულ საცხოვრებელ პირობებს, აქაც უფრო მეტი ადამიანებობს რომ გაუმჯობესდა ეს მდგომარეობა ბოლო 1 წლის მანძილზე, ვიდრე ეს იყო მარტის კვლევაში. ქვეყნის მიმართულებასაც
როდესაც ოდნავ უფრო მეტი ადამიანი აფასებს დადებითად, ვიდრე ჩვენი წინა კვლევის დროს იყო. კიდევ ერთი რაც მინდა უცებად დავამატო არის ის, რომ ჩვენ შევეცადეთ ეს პრეზენტაცია აგვეწყო გადაუწყვეტელი ამომრჩევლების კუთხით, ერთგვარად შეგვეხედა თუ რას ფიქრობს გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, როგორ განსხვავდება სხვა დანარჩენისგან. და ერთი რამ რაც შევნიშნეთ, თითქმის ყველა მნიშვნელოვან სოციალურ-ეკონომიკურ კითხვასა და ინდიკატორზე იყო ის, რომ გადაუწყვეტელი ამომრჩეველი ოდნავ უფრო ნაკლებად პოზიტიურად პასუხობს იგივე კითხვებს. საინტერესოა. ერთი რამ არის გადაუწყვეტელ ამომრჩევლებთან დასაზუსტებელი საინტერესო შესატყობი. თუ კი შეიძლება ეს გავიგოთ ამ კვლევიდან, ანაც კვლევართა დაკვირვების შედეგად. გულისხმობ იმას, თუ რატომ არიან ისინი გადაუწყვეტლები და რამ შეიძლება მისცეს ბიძგი მათ ჩამოყალიბებას, რამ შეიძლება მიაღებინოს მათ გადაწყვეტილება მისცენ ხმა ამა თუ იმ პოლიტიკურ ორგანიზაციას. Yes, that's an excellent question. It's a question we've been trying to answer all year. And tomorrow, in our press release of the second part of the poll, we will be talking a lot about that. So tomorrow, for example, we asked several questions. What factors are going to help you make your decision? Because we know that the Georgians want to vote, and we know that a lot of them are undecided. So how are they going to make that choice? And we'll talk about that tomorrow. However, based on what we saw in Wednesday's presentation, it's quite clear that what the main issues are, and they haven't changed. So it seems to me that the undecided voters are undecided because they are not seeing positive changes on a lot of these issues. So candidates and parties should spend more time, in my belief, talking about employment, talking about their strategy to curb poverty, talk about economic and growth, talk about roads and infrastructure, because these are the issues that people care about. ძალიან საინტერესო კითხვაა. ჩვენ მთელი წელი კვლევების საშუალებით ვცდილობდით ზუსტად ამის გარკვევას, რატომ არის ადამიანი გადაუწყვეტელი და როგორ მიიღებს გადაწყვეტილებას. ხვალ ვისაუბრებთ უფრო დეტალურად ამის შესახებ, ხვალ წარმოგიდგენ მონაცემებს ისეთ კითხვებზე, როგორებიც არის თუ რა ფაქტორები არის მნიშვნელოვანი ადამიანისთვის გადაწყვეტილების მიღების დროს, ვისი აზრია მნიშვნელოვანი, რა საკითხებს მიაქცევს ყველაზე მეტად ყურადღებას. ხვალიდან პრეზენტაციაში შევეცდებით უფრო დეტალურად ჩავუყმავდეთ ამ საკითხს და ალბათ უფრო კარგად გაეცემა თქვენ კითხვას პასუხი. თუმცა თუ კი 4 შაბათის პრეზენტაციით ვიმსჯელებთ, როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი კვლავას არ შეცვლილა მოქალაქეებისთვის, როგორც გადაუწყვეტელ ესე გადაწყვეტილ ამომრჩეველს ერთნაირად აწუხებს დასაქმება, სიღარიბე, ფასების ზრდა, ტერიტორიული მთლიანობა. შესაბამისად, ალბათ შეიძლება ვივარაუდოთ ის, რომ გადაუწყვეტელი ამომრჩეველი გადაუწყვეტელია სწორედ იმიტომ, რომ მისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ვერ ხედავს პოზიტიურ წინსვლას. შესაბამისად, განსაკუთრებით ამ წინასაარჩევნო კამპანიის დროს ალბათ პარტიებმა და კანდიდატებმა უფრო კონკრეტული გეგმები უნდა შესთავაზოს ამომრჩეველს, განსაკუთრებით გადაუწყვეტელს ისაუბროს კონკრეტულ გეგმაზე თუ როგორ აპირებენ გაუმკლავდნენ მათთვის მნიშვნელოვან პრობლემებს, როგორიც არის სამუშაო ადგილები, როგორიც არის სიღარიბე და ასე შემდეგ. And one thing that's extremely interesting is we also do focus groups. And in our focus groups, we did focus groups just back in February, March with undecided citizens, and we asked them, why are you undecided? And they expressed just disappointment with everyone. It's not necessarily just the government. It's this government, it's the previous government, it's all the mainstream political parties, and they expressed just dissatisfaction that none of the parties are talking about the things they want to hear. None of the governments have delivered for them in a way that they expect. And they're looking for a party that's going to come out and actually deal with these important and pressing economic issues. So undecided is they're very ambivalent about sort of the existing political structure, which I don't think is unique to Georgia, by the way. საინტერესო კიდევ ერთ დეტალს დავამატებდი, ჩვენ ხშირად ვატარებთ ხოლმე ფოკუს ჯგუფებს, მაგალითად თუ არ ვწდები ამ წლის თებერვალი-მარტის პერიოდში გვქონდა ბოლო სეანსი ფოკუს ჯგუფები, სადაც ყავდა გადაუწყვეტელი ამომრჩეველის ჯგუფები და ხალხს ვკითხეთ, რატომ ხართ გადაუწყვეტელი. ერთადერთი რაც შეინიშნებოდა ამ ჯგუფებში იყო ის, რომ იმედგაცრუება და უკმაყოფილება არა მხოლოდ ამჟამინდელი ხელისუფლებით, არამედ წინა ხელისუფლებით, ყველა ტიპის პოლიტიკური ლიდერით, ყველა პოლიტიკური პარტიით, ამბივალენტურობა
შეინიშნებოდა და ერთგვარი ნიჰილიზმის სრულად პოლიტიკური სისტემის მიმართ და შეიძლება ზუსტად ამიტომაც არიან გადაუწყვეტელები, როგორც თვითონ ახსნეს, ისინი ელოდებიან უფრო კონკრეტულ ნაბიჯებს და კონკრეტულ გეგმებს მათთვის მნიშვნელოვანი პრობლემების შესახებ. ალბათ ეს არ არის საქართველოსთვის, მხოლოდ საქართველოსთვის დამახასიათებელი, ბევრ ქვეყანაში ხდება ესე, როდესაც ადამიანი არის უკმაყოფილო და იმედგაცრუებული სრულად პოლიტიკური სისტემით, ის არის პოლიტიკურად გადაუწყვეტელი. მოდი დავაზუსტოთ, გადაუწყვეტელი ამორჩეველი არის ამორჩეველი, რომელიც აპირებს წავიდეს არჩევნებზე, მაგრამ არ იცის ხმას ვის მისცემს, თუ საერთოდ გადაუწყვეტია წავა თუ არა არჩევნებზე. Yes, I should clarify that. We ask a question in our poll that's if elections were held tomorrow, are you decided or undecided about who you would vote for? So it's anyone, whether they plan to vote or not. But what we've consistently also seen is that if you look at those who are planning on voting, even half of those are undecided. So even of people who are like, I'm going to vote tomorrow, we're seeing approximately, in past polls, approximately half of them even are undecided. But when we refer to the undecided, we're talking about the whole country, basically, whether they're going to vote or not. კი ბატონო, მას დავაზუსტებთ, როდესაც მე ვსაუბრობ გადაუწყვეტელ ამომრჩეველზე, მე ვსაუბრობ ზოგადად ყველაზე, მიუხედავად იმის აპირებს თუ არა არჩევნებზე წასვლას კონკრეტულად, ჩვენ ვსვავთ ესეთ კითხვას, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, გადაწყვეტილი გაქვთ თუ არ გაქვთ გადაწყვეტილი ვის მისცემთ ხმას და ვინც ამბობს რომ არ მაქვს გადაწყვეტილი, ზუსტად ამ ხალხს ვეძახით გადაუწყვეტელს. თუმცა ჩვენ კვლევებში ასევე ყოველთვის ვსვავთ კითხვას, ხვალ რომ არჩევნები ტარდებოდეს, წახვალთ თუ არა ხმის მისაცემად, სადაც ბოლო ტალღების მანძილზე დაფიქსირდა, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა მოსახლეობის გამოთქვამს სურვილს, რომ ამბობს, რომ აუცილებლად წავა არჩევნებზე ხმის მისაცემად და საინტერესო არის ის, რომ არჩევნებზე წამსვლელი ადამიანებიდანაც კი ნახევარი ამბობს, რომ გადაუწყვეტელია. ანუ ეს ორი კითხვა ერთად რო გავაანალიზოთ, არჩევნებზე წამსვლელთა რაოდენობა რომ ავიღოთ ცალკე, მათი ნახევარი ყველა ვინც მიდის არჩევნებზე. ყველა ვინც ამბობს, რომ აი ხვალ რო იყოს აუცილებლად წავალ არჩევნებზე, ეს ცალკე ჯგუფი რო ავიღოთ, მათი ნახევარიც კი ამბობს, რომ გადაუწყვეტელია. ესეც საინტერესო ტრენდია. კარგი. მე მესმის რომ ხვალ ქვეყნება პოლიტიკური ნაწილი და ჩემი კითხვა არანაირად არ ეხება არც ერთი პოლიტიკური ძალის, არც რეიტინგს, არც მისდამი სიმპათია, ანტიპათიას არ ეხება ამას. უბრალოდ საინტერესოა თუ ამ კვლევის მიხედვით არ სურს ლაპარაკი, ეგეც შეიძლება წინა კვლევების მიხედვით ლაპარაკოთ, როგორ რის მიხედვით აღიქვამენ პოლიტიკურ ძალას მოქალაქეები, რა არის მარკა და მახასიათებელი ნიშანი პოლიტიკური ძალის. ეს არის პოლიტიკური ლიდერი, ეს არის პოლიტიკური იდეოლოგია, ეს არის ქცევა ამ პოლიტიკური ორგანიზაციის წარმომადგენლებისა თუ რა. ამ კითხვას ვამ იმიტომ რომ ვიფიქროთ იმაზე რა შეიძლება ზემოქმედებდეს მოქალაქეზე თუ კი ის გადაუწყვეტელია ან თუ კი გადაწყვეტელია. Yes, this is a question that is something that we've been trying to dig at more deeply. The most successful way that we've done that is actually through focus groups, because polls are somewhat limited in our ability to really ask the why and the how and how you're feeling. It's impossible in a poll. But in our focus groups, we've asked those exact questions. And one thing that's interesting is people are contradictory. So they want new faces, new people, new ideas, but they also want established record of performance and tasks that they've accomplished. So they really want it all. ძალიან საინტერესო კითხვაა და ჩვენც ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რომ რაღაცნაირად ჩავეძიოთ ამ საკითხს და გამოვიკვლიოთ, ვინაიდან ჩვენც გვაინტერესებს და ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი არის. სამწუხაროდ რაოდენობრივი კვლევა ცოტა შეზღუდულია თავის რესურსებში მხრივ, რომ ვერ დასვა რაოდენობრივი კვლევაში კითხვას რატომ, როგორ, რანაირად. ჩვენ ესეთი ტიპის საკითხებისთვის ვიყენებთ ფოკუს ჯგუფებს და ისევ ფოკუს ჯგუფებიდან ჩანს, რომ ადამიანები არა მხოლოდ პარტიული მხარდაჭერისას, არამედ სხვა ბევრ საკითხზეც ხანდახან თავის თავს ეწინააღმდეგებიან. მაგალითად, ჩვენი ბოლო ფოკუს ჯგუფებიდან ჩანს, რომ ადამიანებს ერთი მხრივ უნდათ სრულიად ახალი, ესეთი ცინცხალი სახეები პოლიტიკაში და მეორეს მხრივ გამოცდილი, დაღვინებული, დიდი გამოცდილების მქონე და პოლიტიკაში წარსული საქმიანობით. But they're not motivated by ideology per se, and they're not Georgians, at least from our focus groups. There don't seem to be these divisive issues like in my country. It's pro-choice, anti-choice, or
gun control, NRA. There are these divisive issues that people divide politically on. And in Georgia, people talk about the same issues. I want a job. So that makes it hard for the parties because there aren't these sort of clear distinctions in how people are viewing things. It's also hard for the parties to create and show contrast from one another. But like voters anywhere, populism, people want goods, they want services, they want the government to deliver for them, provide jobs, provide roads, and that's mostly what they're looking for in a party. Although, yes, some people also talk about the importance of trustworthiness and leadership as well. რითაც განსხვავდება მაგალითად ჩემი ქვეყნისგან მე რასაც დავაკვირდი საქართველოს ამომრჩეველი არის ის რომ მაინც და მაინც იდეოლოგიაზე არ არის მიბმული მათი პარტიული მხარდაჭერა. არ არსებობს საქართველოში რამე ისეთი საკითხი რის მიხედვითაც ადამიანები იყოფიან ერთი პარტიის და მეორე პარტიის ბანაკებში. ჩემს ქვეყანაში ანუ შტატ აშშ-ს ქვეყანაზე საუბარი მაგალითად არსებობს საკითხები როგორიც არის აბორტის ლეგალურობა, არალეგალურობა, იარაღის კონტროლი და იარაღი თავისუფალი ვაჭრობა. იმის და მიხედვით თუ რას ფიქრობ ამ საკითხზე, შენ ხარ ან ერთი პარტიის ბანაკში, ან მეორე პარტიის ბანაკში. საქართველოში ესეთი საკითხები მე რასაც დავაკვირდი, დიდად არ არსებობს. შესაბამისად, ეს პარტიებისთვისაც რთულია, გაიგოს თუ ვინ არის მისი ამომრჩეველი, ვინ არის მისი კონტინგენტი, ან თუ გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, როგორ შეიძლება მასთან მუშაობა იმის და მიხედვით თუ როგორ უყურებს ამა თუ იმ საკითხს. მიუხედავად პარტიული სიმპათიებისა და გადაწყვეტილია თუ გადაუწყვეტელი, ყველას ძირითადად ერთი და იგივე რამეები ადარდებს. სხვა ადარდებს სამუშაო ადგილი, ადარდებს თავიანთი ოჯახების ეკონომიკური მდგომარეობა, ადარდებს ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა, ხელმისაწვდომი სამედიცინო ჯანდაცვა. აქ საინტერესო ერთი რამ, თუ კი იდეები, აზრები, შეთავაზებები, იდეოლოგიები, ღირებულებები არ ყოფენ ადამიანებს, მაშინ რა ყოფთ მანდ, მაგრამ მეორე საკითხი არანაკლებ მნიშვნელოვანი ის არის რომ ეს ვითარება შეიძლება აფრთხობდეს, შეიძლება თუ არა მეაკითხვა დასვა, შეიძლება თუ არა აფრთხობდეს პოლიტიკოსებს იდეების შეთავაზებისგან. იმიტომ რომ შენ შეიძლება წამოჭრა აზრი, შესთავაზო მოქალაქეებს რაღაცა, გაუგზავნო მესიჯი, რომელიც შეიცავდეს რისკს ამომრჩევლის დაკარგვას. და სწორედ ამიტომ საინტერესოა რის ამარარჩება მაშინ ქართული პოლიტიკა, თუ კი პოლიტიკოსები უფრთხიან იდეებზე ლაპარაკს როგორც ფაქტორებზე, რომელმაც შეიძლება მათ ამორჩეველი მოაკლოს. Yes, that's a good question. On the first one, I think I don't think because there's so many undecided. I think because so many people are undecided, it shows exactly that the parties aren't pulling in a specific direction, and those that are decided for one of the major parties, it's driven by things that are related to history or perceived grievances or scandals or things of that nature. But on your question about what political parties can say that's not in terms of taking risks, yes. I mean, I think that's true everywhere. Politicians don't want to propose an extravagant new reform idea because it might backfire on them. That said, we do encourage parties to be clearer and have clearer solutions to different problems, even if it might fail, or even if this tax break might not be realistic or may be realistic, or explain why the other person's tax break, for example, is less realistic than yours. But the parties do need to be more specific and do need to take more risks in outlining a strategy. And I actually think that citizens would respond better to that than vague promises. And that was something else that came out in our focus group, in fact, that people were tired of vague promises and big, everyone's going to get a job and everyone's going to, it's not realistic to Georgians. So the more specific parties can be, I think, would help them. And that does involve taking a few risks. გადაუწყვეტელი ამომრჩევლების ესეთი დიდი რაოდენობა ალბათ იმითაც არის განპირობებული, ან შეიძლება პირიქით, რომ პარტიები, ესე ვთქვათ, ერთ კონკრეტული მიმართულებით, როგორც ეს არ კონკრეტდებიან ხოლმე ბევრ რაღაცაზე, როგორც ესე ყველა პარტია
ერთ და იგივე პლატფორმას იზიარებს, ერთ და იგივე პრობლემებზე საუბრობენ, ერთ და იგივენაირად საუბრობენ და მე მესმის რატომაც ეს მარტო საქართველოში არ ხდება ესე ძალიან ხშირი არის რისკი რომ რაც უფრო მეტად სპეციფიური იქნები შენს შეთავაზებებში, მაგალითად ახალი რეფორმის და შენს იდეებში, შენს მესიჯებში, რა თქმა უნდა მას ახლავს რისკი რომ შეიძლება ვიღაცას არ მოეწონოს და ვიღაც ამომრჩეველი დაკარგო. მიუხედავად ამისა, ჩვენ საქართველოში მაინც ვურჩევდით პარტიებს რომ იყვნენ რაც შეიძლება მეტად კონკრეტულები. კი, შეიძლება ამ რისკი იყოს ის რომ ვიღაცას არ მოეწონოს შენი ნათქვამი, თუმცა შენ გასამართლებელი საბუთი გექნება რომ აი შენი გეგმა უფრო კონკრეტულია ვიდრე შენი ოპონენტის. და მეორეც კვლავ ფოკუს ჯგუფებს უნდა მივუბრუნდე, ერთი რამ რაც შეინიშნებოდა იყო ის რომ მოქალაქეები დაიღალნენ ერთგვარი ესეთი ზედაპირული და ესეთი დიადი და ხო კი დაპირებისგან როგორც არის ის რომ აი ყველანი დასაქმდებით საქართველოს გაერთიანდება მომავალი წლის განმავლობაში და ანუ ასე შემდეგ რასაც ვისმენთ ხოლმე ხშირად მათ მართლა სურთ რომ უფრო კონკრეტული და რაღაცა გეგმებზე დაყრდნობილი დაპირებები მოისმინონ. ამის გამო ხო არ არის რომ დიდია გადაუწყვეტელთა რიცხვი ერთი მხრივ და ასევე თუ შეიძლება რომ დააზუსტოთ რამდენია მოქალაქეთა პროცენტიან რიცხვი რომელიც არ აპირებს არჩევნებზე წასვლას და ბარემ ერთი კითხვაც და მე მივიღოთ სპეციალურად თუ შეიძლება და პასუხობ მასაც. ჩემი კითხვა კიდევ ერთი ასეთია. თუ ასე ვითარება არის პოლიტიკოსები ფრთხილობენ მოქალაქეს მობეზრდათ, მაშინ რა უქმნის ამა თუ იმ პოლიტიკურ ძალას დამაჯერებლობას. ვიღაცებისთვის ისინი რჩებიან დამაჯერებლები. ვიღაცას მათი ჯერათ. რა მუშაობს ამის სასარგებლოდ? და მოდით კონცეპტუალურად მოინარჩუნოთ. გამარჯობა, გისმენთ? გამარჯობათ, მოგესალმებით და თქვენ სტუმართან რამდენიმე კითხვა მექნება. ერთი ასეთი რაც შეეხება იდეოლოგიას, ქართველების იდეოლოგია ოდითგანვე იყო ქრისტიანობა. მეორე საკითხი ეგ რელიგია, ქალბატონო, ლაპარაკია პოლიტიკური იდეოლოგიაში. არა, მოიცა, პოლიტიკური იდეოლოგიაზე არის ლაპარაკი, ხნაურები. აი რა შეეხება პარტიებს, პარტიებს არ აქვს გამოკვეთილი პროგრამა და თითქმის ყველა ერთნაირია. ხთი ადამიანს როცა რომ მოგინეს არჩევანის საშუალებაც არ არის. ისე თვალნათელი პროგრამები არაა წარმოდგენილი პროგრამას რომელსაც გვაწვდიან არ სრულდება ეს მექანიზმები ძალიან მოშვებულია ჩვენთან. აი მე ძალიან მაინტერესებს თქვენი სტუმარმა შეაფასოს წინა არჩევნები რამდენად სამართლიანად ჩატარდა და აი ნდობის ფაქტორი ზუსტად ამაზეა დამოკიდებული. წინა რომელი ქალბატონო საპარლამენტო, საპრეზიდენტო ადგილობრივი რომელს გულისხმობთ? არჩევნები საქართველოში. რომელი გინდა თქვენ რომ შეაფასოს და იმას შეაფასოთ. საპარლამენტო ძირითადად და კიდევ ერთი კითხვა მექნება თქვენი ცნებათვით, აი ფოკუს ჯგუფებზე ლაპარაკობდა თქვენი სტუმარი და ძირითადად მაინც რა საკის ხალხზეა გათვლა და რა სოციალური წარმომავლობის ხალხზეა გათვლა, როცა გამოკითხვებს ატარებს. უკაცრავად არ წახვიდეთ, კითხავთ, ფოკუს ჯგუფის სხვა არის და აი ეს გამოკითხვა, ანუ მოსახლეობის გამოკითხვა სხვა გახლავთ. ფოკუს ჯგუფი ეს არის რამდენიმე ადამიანისგან შემდგარი ჯგუფი. გაინტერესებთ ფოკუს ჯგუფი როგორ ივსება თუ ეს გამოკითხვა როგორ ტარდება? და გამოკითხვა სხვადასხვა სახე აქვს მოგეხსენება. გავიდა ეთერი და სამწუხაროდ ხო. Okay. კარგი მადლობა. ბევრი კითხვა დაგროვდა. Well, those are interesting questions. I actually religion can be an issue that a party can take on to distinguish itself from another party, and we see this around the world. So some parties can focus more on being Christian or Muslim or whatever, and make that part of their party platform to attract certain people, and that's an absolutely legitimate thing for parties to do. On the issues of the same policies from the parties, I can understand where your listener is coming from, because this is sort of what I was saying with regard to you don't have these sort of distinct divisive issues. You have divisive people and you have divisive subjects, but you don't necessarily have huge distinctions in platforms. Or there are distinctions, but you have to read the fine print to really understand it. With regard to focus groups, we randomly select people in markets and bus stops and whatnot, and we purposefully try to get a mix of gender and age groups.
დიდი მადლობა პირველ რიგში მსმენელს საინტერესო კითხვებისთვის. ქალბატონმა რელიგია ახსენა, როგორც იდეოლოგია და პრინციპში არ არის მცდარი. ძალიან ბევრ ქვეყანაში არსებობს პრაქტიკა, რომ რომელიმე პარტია ირჩევს რელიგიას როგორც მისი, ასე ვთქვათ, იდენტობის ნაწილს და აპელირებას აკეთებს ამით. ეს არის მიღებული პრაქტიკა, ესე ხდება ხოლმე. მეორე, მე ძალიან კარგად მესმის თქვენი ამ მსმენელის, რომელიც ამბობს, რომ აი ვერ არჩევანის გაკეთება რომც გინდოდეს, რომ ვერ გააკეთებ ადამიანი. კი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მრავალფეროვანია ქართული საზოგადოება და ყოველას ინდივიდუალური აზრი და შეხედულებები გააჩნია, როდესაც პარტიებზე მიდგება საქმე, შეიძლება ადამიანმა მართლა ვერ მიხვდეს თუ რა არის განსხვავება მათ პლატფორმებს შორის. ან იმისთვის, რომ დაინახო ეს განსხვავება, უნდა ჩაუჯდე და წაიკითხო დეტალურად მათი პროგრამა, ასე ვთქვათ, რომლის დრო და საშუალება ალბათ ყოველას არ გვაქვს, ხო? და მესამე რაც შეეხება ფოკუს ჯგუფებს, ჩვენ ყოველთვის ხალხს ვარჩევთ პირველ რიგში შემთხვევით, ანუ ეს არ არის უშუალოდ წინასწარ სახელი და გვარებით განსაზღვრული ხალხი, ჩვენ ხალხმრავალ ადგილას მივდივართ და შემთხვევითად ვარჩევთ ადამიანს, ვისაც უნდა დისკუსიაში მონაწილეობის მიღება და რაც თავარია, ჩვენ ყოველთვის აი გამიზნულად ვაკეთებთ იმას, რომ ჯგუფში ყოველთვის არის შერეული სქესი და შერეული ასაკის და შერეული დასაქმების სტატუსის მქონე ადამიანები, რომ ჯგუფი არ იყოს ერთგვაროვანი. მაშინ ჩემ კითხვებსაც გაგახსენებთ, მე დავსვი კითხვა ეს არის დამაჯერებლობა პოლიტიკოსების. თუ კი ისინი განძარცულნი არ, მაგრამ მოკლებული არიან იდეებს, თუ კი ისინი თავიანთ მესეჯებში უფრთხიან მოქალაქეთა დაყოფას, თუ კი მოქალაქეებს მობეზრდათ ასეთი პოლიტიკური რიტორიკა, მაშინ ის რესურსი, რაც რჩებათ პოლიტიკოსებს, რისი წყალობით რჩებათ, ხო? რაღაცა რჩებიან ისინი დამაჯერებლებად. Yes, I think that's a great question. I think in Georgia, like other countries, there are other factors that go beyond policies. For example, personalities play a big role here and elsewhere. The image of a person from, the public, whether or not they're likable or not, or perhaps famous in some way. And a lot of the politics here, as I said, as in other countries, including my own, are very personality driven. I think other qualities that people are looking for outside platforms and policies are what they describe to us in focus groups and in the poll as trustworthiness. I can't describe how they evaluate the trust, but that this is something that comes up repeatedly. Do I trust this party or this candidate? And leadership. So again, we don't necessarily in a poll, we're not able to dig what they mean by leadership, but these are some of the things that come out when we ask them what's important. Do I trust them? Do they have leadership? And what's the sort of personality of the leaders in the party? საქართველოში ისევე როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში, მხოლოდ პოლიტიკა და კონკრეტულ სოციალურ-ეკონომიკურ თუ საგარეო ურთიერთობების საკითხებზე პარტიის ხედვა არ არის ის ერთადერთი ფაქტორი, რაც გაანაწყობს ხალხს მათ წინააღმდეგ ან მათთან მიმართ სიმპათიით. საქართველოში ესე არის, ისევე როგორც შტატებში ძალიან ხშირად პიროვნებებზე, პერსონებზე არის მიბმული პარტიის მხარდაჭერა თუ მის მიმართ უნდობლობა ვახსენე და ეს შემთხვევით არა, ნდობის ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც კვლევებშიც ამოდის, რამდენად ვენდობი ან არ ვენდობი პარტიას თუ მის კონკრეტულ წევრებსა და ლიდერებს. მე არ შემიძლია გითხრათ რა რითი აფასებენ ადამიანები ამ ნდობას, არ ნდობას და რაზე აფუძნებენ თავიანთ შეხედულებას, ენდობიან თუ არა ამა თუ იმ პარტიას, მაგრამ ფაქტია, რომ ამას ასახელებენ როგორც მნიშვნელოვან ფაქტორს. არსებობს ერთგვარად იმიჯი, ლიდერებზე მიბმული მხარდაჭერა, რამდენად ეს სიმპათიურებად თვალში, ასე ვთქვათ, ესა თუ ის პერსონა, ამაზეც ხშირად არის ხოლმე დამოკიდებული. მსმენელი ყავს თუ შეიძლება გამარჯობა მოგესალმებით ბატონით მივესალმები პატრიცემის სტუმარს ერთი ესეთი კითხვა მაქვს თუ ჩაატარეს ეგეთი კვლევა აი გამოკითხულთ შეგი საზოგადოება როგორც ეს კრიმინალი გაზრდილია ქვეყანაში თუ არ არის გაზრდილი თუ იყო ეგეთი კვლევა კი ბატონო Yes, we have. So we've been asking that question for some time, and actually, in our most recent poll, basically the question is: since 2012, has this issue, and we have several issues, gotten better, worse, stayed the same? And our most recent poll showed that on corruption, 45%. Sorry, this one.
Yeah. So the crime is this one. Crime, yeah. Sorry, crime is 45% think things have gotten worse, 34% say things are the same, and only 9% think things have improved since 2012. That number's improved slightly since March, where 57% evaluated the situation with crime as worse than 2012. But yes, so we do keep track of those important indicators, such as we keep track of human rights and healthcare and freedom of speech and corruption and inflation, and crime is one of them. მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის და დიახ, ჩვენ ვსვავთ ამ კითხვებს თითქმის ყოველ მეორე კვლევაში, არა მხოლოდ კრიმინალზე, არამედ სხვა საკითხებზე, რასაც მოსახლეობა ასახელებს როგორც მათთვის მნიშვნელოვან საკითხებს. ჩვენი 4 შაბათის პრეზენტაციაში გაჟღერებული იყო ესეთი მონაცემი, ივნისის ჩვენი ანუ ბოლო კვლევის მიხედვით დაისვა კითხვა 2012 წლის ოქტომბრის შემდეგ, როგორ შეიცვალა სიტუაცია ამა თუ იმ საკითხთან მიმართებაში, ამ შემთხვევაში კრიმინალი ავიღოთ, ხო? 45% თვლის, რომ კრიმინალთან დაკავშირებული სიტუაცია გაუარეს და 34% ამბობს, რომ 2012 წლის შემდეგ იგივე დარჩა კრიმინალთან მიმართებაში სიტუაცია, ხოლო 9% ამბობს, რომ გაუმჯობესდა. 2016 წლის მარტში, ანუ ჩვენ წინა კვლევაში, მონაცემები ცოტა უფრო ნეგატიური იყო, ანუ მას მერე ცოტა პოზიტიურისკენ არის შეფასება წასული. 2012 წლის მარტში 57% მოსახლეობის ამბობდა, რომ კრიმინალთან დაკავშირებული სიტუაცია 2012 წლის შემდეგ გაუარეს და ჩვენ გვაქვს ხოლმე ეს კითხვა თითქმის ყოველ მეორე კვლევაში, არა მარტო კრიმინალზე ვიმეორებ, არამედ ბევრ სხვა საკითხზე, რომელზეც მოსახლეობა გვეუბნება, რომ მათთვის მნიშვნელოვანი საკითხებია, ეს არის განათლება, ხელმისაწვდომი სამედიცინო ჯანდაცვა, ფასების ზრდა, სამუშაო ადგილები და ბევრი სხვა. I think just to add, I think it's extremely important to point out that polls are based on people's perceptions. And one of the things, like for example, something like crime, you actually have official crime statistics in this country, and they may be improving or not improving, or I don't actually know the answer to that question. But the poll is measuring what people feel about something. How do they perceive it? So, for example, maybe the crime has gotten less or more. It doesn't mean that people are consistent with official statistics. Same with unemployment. We see this again and again. Our unemployment, how people report their employment status is different than the official employment rates. ასევე აუცილებელია აქვე აღნიშნო ის, რომ საზოგადოებრივი აზრის კვლევა იკვლევს ზუსტად საზოგადოებრივ აზრს, ანუ ხალხის განწყობას, რა შეხედულება აქვს ამა თუ იმ საკითხზე, რას ფიქრობენ და როგორი განწყობები აქვს. ეს ანიშნავს იმას, რომ კვლევაში ასახული მონაცემი ამა თუ იმ საკითხზე არის ოფიციალური სტატისტიკა და დადასტურებული ფაქტი. სახელმწიფოს აქვს მაგალითად კრიმინალის ოფიციალური სტატისტიკა, სადაც აღრიცხავს სხვა ტიპის კრიმინალური აქტების სიხშირეს და ასე შემდეგ და ეს იმას ანიშნავს, რომ ხალხის აზრი მაინც და მაინც შეიძლება სტატისტიკას დაემთხვეს. ის რომ ადამიანები ამბობენ, რომ გაუარესთან, გაუმჯობესდა რაღაცასთან მიმართებაში სიტუაცია, ეს არის მათი შეგრძნება, მათი შეფასება, ათი აღქმა და ეს ანიშნავს იმას, რომ აუცილებლად ეს სახელმწიფოს და ოფიციალურ სტატისტიკას და ოფიციალურ ფაქტს შეიძლება დაემთხვეს. იგივე არის მაგალითად უმუშევრობასთან. ეს არის აუცილებელი ოფიციალური სტატისტიკა სწორი იყოს. ალბათ. And perception is important. It's not unimportant. კი, but აი ხო, აღქმა არის მნიშვნელოვანი, ხო, ეს მას შეიძლება ვერ ზომავდეს რაღაცა მოცემულ ფაქტს მეცნიერული სიზუსტით, მაგრამ ის თუ როგორ აღიქვავს ხალხი ამა თუ იმ საკითხს, ზუსტად იგივენაირად მნიშვნელოვანია. ჩვენ ჟურნალისტები და ალბათ კიდე სხვა პროფესიის ადამიანები, ვინც არ ვეკუთვნით პოლიტიკურ კლასს, ხანდახან წინასწარ ხალისობთ ხოლმე, როცა ვიცით, რომ ენდია აქვეყნებს თავისი კვლევის შედეგებს. და ვცდილობ გამოვიცნოთ, ხშირად წარმატებოდაც, ვინ რა რეაქციას შეაგებებს ამ კვლევის შედეგების გამოქვეყნებას. ახლაც ასე მოხდა და ხვალაც ასე იქნება, პოლიტიკოსები აღავლენენ თავიანთ მანტრებს, შეიძლება ითქვას. ჩვენ მოვისმინეთ 1-2 ასეთი მანტრა უკვე, რომ თქვათ, მე არ წამიკითხავს, მაგრამ სკეპტიკურად ვარ განწყობილი, თქვა საქართველოს პრემიერმა. სხვა პოლიტიკოსმა კიდევაც მოძრაობიდან თქვა, რომ ეს აჩვენებს, რომ ხალხი უკმაყოფილდება მთავრობით და ასე შემდეგ. მე სხვა რამ მაინტერესებს, თუ შეგინიშნავთ, რომ კრიტიკის მიუხედავად, რომელსაც აგებებენ NDI-ის კვლევებს, პოლიტიკოსები, განსაკუთრებით ხელისუფლებიდან, სარგებლობენ ამ კვლევის შედეგებით, ითვალისწინებენ მათ თავიანთ მოქმედებებში. ან თუ პირდაპირ არ გაგჩენიათ ეს დასკვნა, თქვა, თუ პირდაპირ არ უთხოვთ, რომ გაითვალისწინეს და ისარგებლეს, ხომ არ დამთხოვია მოვლენები იმგვარად ერთმანეთს, რომ ეს გეფიქრათ.
Yes, I think. I do think it's unfortunate that a few strong voices can often overshadow, the majority of people we work with. And frankly, we work with the major political parties here, and the majority of people in those parties want us to continue polling, use our polling data. We have multiple examples of this, from Sacramento members, integrating our local government poll findings in their messaging and communication strategy, and even policy making. We have examples of leadership in the ministries using our data on foreign affairs, NATO, EU, in some of their communication and strategic communications, and also policies on how they target their messages. So we do see, and even just sort of more mundane things like, how to geographically focus their efforts, or how to think about the demographics of their support. And then it's not just parties, it's civil society groups, for example, who use our work on gender to help their advocacy campaigns. So frankly, from my perspective, we see more happening than the few, negative voices that come out after every poll and criticize it. So I'm optimistic about it. დიახ, ხანდახან მე ვფიქრობ ხოლმე, რომ ძალიან სამწუხაროა, როდესაც რამდენიმე ძალიან ესეთი ძლიერი და ძალაუფლების მქონე ხმა გაადაფარებს ხოლმე ყველა იმ სხვა პოზიტიურ შეფასებას, რასაც ჩვენს მიმართ აჟღერებენ ხოლმე კვლევებთან დაკავშირებით. ჩვენ მუშაობთ თითქმის ყველა პარტიასთან, საქართველოში მუშაობთ სახელმწიფო სტრუქტურებთან, მუშაობთ პარლამენტთან, საკრებულოებთან და ბევრი მათგანი გამოთქვამს სურვილს, რომ ჩვენ გავაგრძელოთ კვლევებზე მუშაობა. მაგალითად, საკრებულოები ძალიან კარგად იყენებენ ჩვენს კვლევებს, არა მარტო მესიჯებში და კომუნიკაციაში, არამედ რეალური კი ბატონო, აქტიურად მუშაობთ ჩვენ მათთან მუნიციპალიტეტების დონეზე. ისინი იყენებენ ინფორმაციას კვლევებიდან პოლიტიკის შესამუშავებლად, რეფორმების გასატარებლად. ჩვენ ძალიან ბევრი ბოლო წლების მანძილზე დაგვიგროვდა ბევრი მაგალითი ამებისა. ასევე სამინისტროები ძალიან ეფექტურად იყენებენ ხოლმე ხანდახან კვლევის შედეგებს, მაგალითად საგარეო ურთიერთობების საკითხში, ხშირად მოყავთ ხოლმე სხვადასხვა დოკუმენტებში, მაგალითად ან სტრატეგიული კომუნიკაციის შემუშავებისას ის ფაქტი, რომ ჩვენი კვლევები აჩვენებს დიდ მხარდაჭერას ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის. პარტიები იყენებენ ჩვენს კვლევას იმისთვის, რომ ნახონ როგორი ტიპის არის მათი მხარდაჭერა, მოსახლეობა რა რეგიონში როგორ ფიქრობს, რომელ ქალაქში რანაირი შეხედულებები აქვს სხვადასხვა საკითხებზე. ანუ მე შემიძლია დანამდვილებით ვთქვა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი და ძალიან ბევრი ჯგუფი ეფექტურად იყენებს ამ კვლევებს და ძალიან სამწუხაროა ხოლმე, რომ ხანდახან მთელი ეს პოზიტიური ამბები დაიჩრდილება ხოლმე რამდენიმე ნეგატიური კომენტარით, თუმცა ჩვენ მაინც ვინარჩუნებთ პოზიტიურ მიდგომას და ოპტიმიზმს. თუ არ ვწდები, ამ წლის აპრილში გამოქვეყნებული კვლევა იყო პირველი, რომელშიც არაფორმალური მმართველობა იყო მოხსენებული. ოღონდ თუ არ იყო მოხსენებული, პირველი თუ არ იყო, მახსოვს შეკითხვები არაფორმალურ მმართველობაზე და ის რომ გამოკითხულთა საგრძნობი ნაწილი კრიტიკულად ეკიდებოდა არაფორმალურ მმართველობას. გასაგებია რაც იგულისხმება არაფორმალურ მმართველობაში, სარბატონი ივანიშვილის ფაქტორი პოლიტიკაში. და მაშინ მოქალაქეების ასევე ნაწილი კრიტიკული დამოკიდებულების, ნეგატიური დამოკიდებულების მიუხედავად მიიჩნევდა, რომ ჯობდა ეს ადამიანი ფორმალურად ყოფილიყო ჩართული პროცესებში და ისე მოიხდინა გავლენა. არაფორმალური გავლენა მათ არ მოსწონდა. ასე მახსოვს. არ ვიცი მე ეს ეხება თუ არა ხვალინდელ ნაწილს ეს კითხვა, მაგრამ მაინც მაინტერესებს იქნებ გამონაკლისის თავშოთ ამ ხრივ. როგორია ახლა ახლა გაიზარდა შემწყნარებლობა არაფორმალური მმართველობის მიმართ, ძველებურად დარჩა, უფრო კრიტიკული შეიქნა თუ როგორ? Actually, we didn't ask it in this poll, that question, but we've asked it in more than one poll in the past. And you're absolutely right. I mean, I think basically what people, the majority of people felt that informal governance is not a positive thing for Georgia. It doesn't necessarily mean that
they were judgmental of the specific individual. They were just like, it should be in an official, accountable capacity, not necessarily that person is good or bad, although there were some that also just preferred, no role whatsoever. And we saw that pretty consistently. I think we've asked it twice or maybe three times. And we've seen that sort of consistent response. For tomorrow, though, no, we did not ask that question this time. We might ask it again in the future. Ერთ გეტყვით რომ ჩვენ ამჟამინდელ კვლევაში ეს კითხვა არ ჩაგვიდევს, შესაბამისად ხვანილ პრეზენტაციაშიც არ იქნება მონაცემები ამ კითხვაზე. თუმცა ჩვენ ეს კითხვა ორჯერ, თორსების სამჯერაც დავსვით კვლევების მანძილზე, ზუსტად აღარ მახსოვს და მართალი ხართ აბსოლუტურად შედეგები გამოიყურებოდა იმგვარად, რომ მოსახლეობის უმრავლესობა არ აღიქვავდა არაფორმალურ მმართველობას როგორც პოზიტიურს ქვეყნისათვის, თუმცა ეს მაინც და მაინც იმას რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ კრიტიკულად იყვნენ კონკრეტულად პერსონისადმი და ადამიანისადმი განწყობილი. აქ საუბარი უფრო მეტად იმ არაფორმალურ მმართველობაზე, როგორც ასეთზე, როგორც ტიპზე და არა დაუშვათ თვითონ ადამიანის ფუდობაზე ან კარგობაზე. გასაგებია. ამოიწურა პიკის საათისთვის განყოფილი დრო. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს ლორა ტორნტონს. NDI-ის წარმომადგენელს საქართველოში. მადლობა გვანცას, რომელმაც უზრუნველყო ჩვენი კომუნიკაცია მსმენელთან. პიკის საათი ამით სრულდება. ნინო რამიშვილი პროდიუსერი, ინგა გურგენაძე ხმის რეჟისორი, წამყვანი დავით პაიჭაძე. ხვალ შევხვდეთ ერთმანეთს. ნახვამდის მადლობა თქვენ. Thank you so much. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.